მეგობრებო. Რუსული პროპაგანდა დამარცხებულია, იმიტომ რომ მიუხედავად პოლიტიკური გამოვლენებისა, დღეს აქ ვართ ყველა ერთად ჩვენი ეროვნული ინტერესებისთვის, ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის. Რამდენი არ გვეძახა რუსულმა პროპაგანდამ, ჩვენმა შიდა თუ გარე მტერმა, რო თურმე აი ერთი პარტია, რო აი თურმე სხვა პარტიები არ იქნებიან, აი რო თურმე უნდა ვიყოთ გათითოკაცებულები, რო აი თურმე ერთმანეთს უნდა დაუპირისპირდეთ, და რეალობაში ყველაფერი უნდა გავაკეთოთ საპირისპიროდ, ჭირდება ერთობა, ჭირდება ხელების ჩაკიდება და ბრძოლა გამარჯვებამდე. ამ უმნიშვნელოვანეს დღეს, როცა საქართველომ მოიპოვა დამოუკიდებლობა, დიახ, მოიპოვა დამოუკიდებლობა და შემდეგ უკვე გაფორმდა 1991 წელს, არ დაგვავიწყდეს ბიძინა ივანიშვილის ბიოგრაფია. ალექსანდრე კატუსოვი არის ასეთი პროკურორი, რომელმა 9 აპრილზე, 99 წლის 9 აპრილზე თქვა, რომ ყველაფერი იყო კარგად და ჩვენი გმირები დაადანაშაულა იქით. ეს კაცი იციცად მუშაობდა. ეს კაცი ამ ყველაფრის შემდეგ მუშაობდა ბორის ივანიშვილის ბანკში და იყო ბიძინა ივანიშვილის მრჩეველი, გენერალი ლებედი, რომელიც წინ მოუძღვებოდა ფაქტობრივად რუსულ ტანკებს. აი ამ ლებედის საარჩევნო კამპანიის დაფინანსებელი იყო 1998 წელს ბიძინა ივანიშვილი. და ვინმეს სხვა წარმოდგენა ჰქონდა, ვიდრე დღეს აი აქ აქამდე მიიყვანა ბიძინა ივანიშვილმა ეს ქვეყანა? ყველამ ერთად უთხრათ ბიძინა ივანიშვილს, რუს ოლიგარქს: წადი, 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 წადი. ჩემო მეგობრებო, აი ამ რუსმა ბიძინა ივანიშვილმა, მიუხედავად იმისა, რომ ჰააგაში გამართლდა საქართველო, ჰააგამ თქვა, რომ ომი დაიწყო რუსეთმა, და მეტიც, შემდეგ უკვე უკრაინაში ტერორისტული ღონისძიების გატარების პარალელურად პუტინი გამოცხადა: დამნაშავეთ. და ის არის ძებნილი ცივილიზებულ სამყაროში, ცხადია, ერთადერთი ალბათ არის ძებნება საქართველოში, და აგრო ჩამოვიდეს ეჭვმაქ ფიანდაზად დაეგება რუსული ოცნება. ამასობაში რუსული მთავრობა ითხოვს, რომ თურმე კომისია უნდა შექმნან 2008 წელთან დაკავშირებით. ყველამ გავაგოროთ, რომ არაფერი გამოსაციებელი 2008 წლის ომში არ არის. ომი დაიწყო რუსეთმა და მას მიტაცებული აქვს ჩვენი ტერიტორიები. აი ახლაც, აი ამ წუთებშიც აგრძელებენ მართლმადიდებლების გაბმას და ნაცვლად იმისა, რომ საქართველოს ხელისუფლება ლაპარაკობდეს ნამდვილ მტერზე: ეს არის პუტინი, ეს არის პუტინის რუსეთი. ისინი მტრადაც ხადებენ ამერიკის შეერთებულ შტატებს, დასავლეთს, ევროპას, იმ ხალხს, ვინც იცავდა მათ შორის 2008 წელს საქართველოს ინტერესებს. ჩემო მეგობრებო, ბიძინა ივანიშვილი ცდილობს გადაწეროს ისტორია. სად ნახა, სად წაიკითხა, რომ ქართველი ხალხი არის მონობას მიჩვეული? სად ნახა, სად ამოიკითხა, რომ ჩვენ შევეგუებით ჩვენი ქვეყნის სუვერენიტეტის შელახვას? სად ნახა ბიძინა ივანიშვილმა, რომ ლაჩრობაა ჩვენი ქვეყნის ისტორია, რომ მოძმე ქვეყნის, უკრაინის ზურგში დანის ჩარტყმა არის ჩვენი ქვეყნის ისტორია? სად ნახა ღალატის ისტორია? მაგრამ ბიძინა ივანიშვილმა კარგად უნდა იცოდეს, რომ ქართველი ხალხი დგას უკრაინელი ხალხის გვერდით
და ჩვენ ვიბრძოლებთ ჩვენ ძმებთან ერთად გამარჯვებამდე. არ შემიძლია ქედი არ მოიხარო იმ გმირი ჯარისკაცების წინაშე, რომლებიც აი ახლაც იბრძვიან უკრაინაში უკრაინის საქართველოს თავისუფლებისთვის, მშვიდობისთვის და იბრძვიან ტერორისტი პუტინის, ტერორისტი რუსეთის წინააღმდეგ. ერთი რამ, რის გარეშეც არ შემიძლია თქვენთან მიმართვა დავასრულო. რო ფიქრობდე, რომ აბსოლუტური ობიექტურობაა, რასაც ფიქრობ და ძალიანაც რომ ჯეროდეს. და ამასობაში ჩავრთო ტელევიზორი და მოვისმინო, რომ ჩემ პოზიციაზე არის მხოლოდ პუტინი, ლავროვი, სალავიოვი, მარგარიტა სიმონიანი, ზახაროვა, ირაკლი ღარიბაშვილი, ივანიშვილი, კობახიძე და მეორე მხარეს არიან საპრაგეთის პრეზიდენტი მაკრონი, მაია სანდუ, მთელი ცივილიზებული სამყარო, ევროკავშირის 27 ქვეყანა, რომელიც რეზოლუციაზე იღებს. აი ასეთი სურათი რომ დავინახო და სულ რომ დარწმუნებული ვიყო ჩემს ჭეშმარიტებაში, ჩემი პოზიციის ჭეშმარიტებაში, აუცილებლად ვიფიქრებდი, რომ რაღაც რიგზე ვერ არის. ყველა მიხვდით ალბათ, რაზე ვსაუბრობ. საუბარია პუტინის პირად ყველზე, პრეზიდენტ სააკაშვილზე. თავისუფლება მიშას! ეს არ არის ვიწრო პარტიული ინტერესები. ეს არის ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესებისთვის საფრთხე. როცა ვხედავთ, როგორ კლავენ მესამე პრეზიდენტს წამებით, და ამასობაში ყველა მოგვიწოდებს, რომ პრეზიდენტის წამებლებს და მკვლელებს არ გელოდებით ევროკავშირში. აი ამიტომაც არის კიდევ მნიშვნელოვანი მიშა სააკაშვილის თავისუფლება. და დღეს თქვენ აქ ნახეთ მეოთხე პრეზიდენტი, გიორგი მარგველაშვილი, რომელმაც ისაუბრა ერთობის მნიშვნელობაზე. თქვენ ნახეთ პოლიტიკური ლიდერი გიორგი ვაშაძე, რომელმაც ასევე ისაუბრა ერთობის მნიშვნელობაზე. ერთხელ და სამუდამოდ ამ ქვეყანაში უნდა გაირკვეს, ვინ არის ნამდვილი ოპოზიცია და ვინ არის თვითმარქვია ოპოზიცია. ჩვენი მთავარი მოთხოვნები, რის გარშემოც უნდა გავერთიანდეთ დღევანდელი დღის შემდეგ და გავაგრძელოთ ბრძოლა. გთავაზობთ დროშის აწევით დაუჭიროთ მხარი იმ მოთხოვნებს, რომელსაც ჩამოვაყალიბებთ. თუ არ იქნება თქვენი ნება, ეს მოთხოვნები არ იქნება ჩვენს მოთხოვნებში. ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლისთვის, იმისთვის, რომ ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი მივიღოთ, ჩვენთვის ნომერ პირველი მოთხოვნა არის ლაზარეს თავისუფლება. მეორე მოთხოვნა, რომელსაც ასევე ჭირდება თქვენი თანხმობა, თქვენ ნახეთ ამერიკის შეერთებული შტატების ოფიციალური პოზიცია, რომელმაც თქვა, და ეს ისედაც ჩვენ ყველამ კარგად ვიცოდით, უბრალოდ მთელ მსოფლიოში მოგვჭრა თავი რუსულმა ოცნებამ, და ახლა უკვე ოფიციალურად ამერიკელები ამბობენ, რომ კორუმპირებული, ქთამისტი, პოლიტიკურად მოტივირებულ გადაწყვეტილებებს რომ იღებენ, აი ასეთი მოსამართლეები ყავს საქართველოს. და ჩვენ უნდა მოვითხოვოთ დასაქცილებული მოსამართლეების დაუყოვნებლივ გადადგომა. ეს არის მეორე მოთხოვნა. რაც შეეხება მესამე მოთხოვნას, თქვენ იცით, რომ ევროკავშირის 12 პუნქტში არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი დეპოლარიზაცია, რომელიც ხადია სააკაშვილის და გვარამიას თავისუფლების გარეშე არ გამოვა. უნდა დავამატო აუცილებლად,
ნიკა გამაგდი ძალიან ახლოს არის შენი თავისუფლება ყველაფერი იქნება ძალიან მაგრად მე ოთხე მოთხოვნა მიშა სააკაშვილს გაუმარ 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 არ დაგვავიწყდეს სხვათა შორის პრეზიდენტ სააკაშვილი არის ის ადამიანი ვის საქართველოს გზა გაუკაფა ევროკავშირისკენ არა მარტო საქართველოს მოლდოველი და უკრაინელი ხალხი საუბრობს ამაზე რომ მიშა იყო დონის მიცემი მათ შორის ამ ქვეყნებისთვის წარმოუდგენელია ეს არ დააფასოს ქართველმა ხალხმა და მეოთხე მოთხოვნა მეოთხე მოთხოვნაც უკავშირდება 12 პუნქტის შესრულებას და გვინდა გამოვყოთ რამდენიმე პრიორიტეტი ეს არის დეოლიგარქიზაციის კანონი ეს არის სასამართლო რეფორმა და ეს არის ცენტრალური საარჩევნო კომისიის რეფორმა დეოლიგარქიზაციაზე ვიტყვი მოკლედ რა არის დეოლიგარქიზაცია რო იძახია ჩვენი ევროპელი კოლეგები რო დეფიცინიზაცია საჭირო აი თავდაცვის მინისტრი ჯუაშერ ბურჭულაძე ბიძინა ივანიშვილის ბანკში პლასტიკური ბარათების დამზადებელი რო იყო და დღეს საქართველოს უსაფრთხოება აბარია აი ეს აი ეს არ უნდა იყოს და ამას ქვია დეოლიგარქიზაცია რო ბიძინას პირადი ბანკირები არ უნდა იყვნენ მთავრობაში მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილი გრიგოლ ლილუაშვილი ბატონი გომელაური სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი ჩუბინიძე ეს არის დეოლიგარქიზაცია როცა მისი პირადი ბანკირები ცველები შლინები და მოურავები არიან მთავრობაში რომელიც ქართველ ხალხს არ აურჩევია ამიტომ ჩემო მეგობრებო აი ამ ოთხი მოთხოვნის გარშემო ჩვენ თავაზობთ დისკუსიასაც ერთობასაც საერთო ბრძოლის ხასაც აბსოლუტურად ყველას და მე მოუწოდებ ყველა პოლიტიკურ პარტიას პოლიტიკურ ლიდერს გადადეთ თქვენი პირადი გადადეთ თქვენი პარტიული ინტერესები დაამარცხეთ თქვენ თავში კომპლექსები და ნუ დაინტერესდებით რა სიტყვის რუსი ოლიგარქი თქვენზე თავარია რას ფიქრობს მისი აღმატებულება ქართველი ხალხი დიდი მადლობა და მე მინდა დავპირდე თითოეულ თქვენგანს ბრძოლა გაგრძელდება ბრძოლა იქნება გამარჯვებამდე ბრძოლა იქნება ძალიან რთული მაგრამ მოკლე დისტანციაზე მადლობა მადლობა და მადლობა თითოეულ თქვენგანს